გამარჯობა მეგობრებო, ამ ვიდეოში ჩვენ გადავიღებთ Subnautica-ს და წინა ვიდეომ დააგროვა 252 ნახვა მეგობრებო, არ ვიცი, დიდი მადლობა, აი როგორც კი ვნახე ის რომ რამდენი დააგროვა, ეგრევე გავდექი და მეთქი უნდა გადავიღო თქო და ალბათ ეს ვიდეოს ამ ვიდეოს ვიღებ სამშაბათს და სავარაუდოდ დაიდება ოთხშაბათს, იმიტომ რომ უნდა ორი დავედოთ რა. ესე იგი, ჩვენ გავჩერდით, გასაკეთებელი მქონდა ეს რადიო და ეს რაღაც ჩამოგდებული იყო ალბათ წინა ვიდეოში ნახავდით რა, გასაკეთებელი მქონდა მოკლედ. მე გადავიყვანე მეგობრებო ვიდეოსი რა და ყველა ის სეივი რაც გავაკეთეთ დამეკარგა რა და ანუ თავიდან შემოვედი, თავიდან დავიწყე თამაში და აი მეგობრებო ეს რაღაც გავაკეთე, repair tool სად არის? აი ეს მეგობრებო და ეს survival ნუ ხა დანა რა. ჩვენ ესე იგი გვქონდა სკანერი და flashlight რა, ფანარი. მაგრამ ანუ ეგ ვეღარ გავაკეთე პირდაპირ ეს რო ვნახე რა, რაც გჭირდებოდა მაშინვე ამის გაკეთება დავიწყე რა. აგე flashlight-ი ეხლა უნდა გავაკვეთოთ მერე და ნუ იმასაც გავაკეთებ სკანერს რა. ესე იგი, ეს რო შევაკეთე, პირველად ანუ პროსტა ვიცჩეოდი რომ რაღაცეები მექნა. პირველ მესიჯ არ მოусმინე, ანუ არ მოусმინე, მოусმინე, მაგრამ დიდი არაფერი თქვა რა მეგობრებო და ეხლა მოდი მეორეს მოვუსმინოთ. ვნახოთ რა ისახია რა. Receiving pre-recorded distress call playing back. This is LifePod 3, uploading our coordinates. We're plugging some holes in our emergency sea glide, so if we're late for the rendezvous, don't panic. Also, don't go home without us. Seriously. 3 out. Signal location uploaded to PDA. Caution. Continued degradation of the Aurora's drive ანუ ჩვენს გარეშეო არ წახვიდეო. Continuing to monitor. აი იქ მივიდეთ ხა? თუ ამით უნდა წავიდე? იქ უნდა მივიდეთ ხო? აი მოდი წავიდეთ. იმედია ამ ვიდეოს მოვასწრებ, სად არის? აი იქ. ნუ მოდი წავიდეთ ეხა flashlight და ის აღარ გვინდა. Shadow crew reported their Seagull damaged. ესე იგი მგონი ესე ის Shadow 3 რაღაც ესე, ანუ რაღაცა ისა არა. მეორე დაჯგუფება მოკლედ რა, ჩვენ ხო ალბათ ჩვენ ვიყავით რომელიღაცაში და ესე ჩვენი მთლიანები არიან რა და ესენი მგონი ჩამოვარდნენ როგორც ჩანს რა. Shadow crew reported. ხო, ანუ იმან გუნდმა მოგვწერაო, მოგვწერაო, რომ their sea glide damaged, იმათი ზღვის, ასე ვთქვათ, მოდი როგორ ვთქვა ეხა. აი ჩვენ რაც გვაქვს ეგ damage-ია რა, damage რა, ანუ მარტო ჩვენ არ ვართ რა. კაი, აქ ეხა მეგობრებო რა უნდა გვქნას? Integrating new PDA data. Open data box. ო, ეს რაღაც საჭირო იყო. Blueprint acquired. ხო, ანუ მარტო არ ყოფილვართ მეგობრებო, ახლა როგორც ჩანს. და ეს იყო ჩაწერილი მესიჯი. აი მეგობრებო, ეს გავაკეთე, ეს რაღაც რა. თუ ვერ ნახავთ. ალბათ მოდი ეხა სახლში უნდა დავბრუნდეთ. ეს მოდი ამას ავიღებ, არ ვიცი რო ვნახე. ხო, ზუსტად ჩვენაირი ისაა, როგორც ვთქვი. ზუსტად. აუ, sea glide fragment აუ, მეგობრებო, ამისთვის სკანერი მჭირდება და pick up salt deposit-ო. აუ, მე სილვერვანი მიგდო და გავგიჟდი. აი ეს რა არსებაა ასე? კაი, ყავდეს პროსტა მაინც. ოპა, ბევრი მიწა სალვეჯი, მაგრამ აღარ მგონია ხო იყოს. მოდი ბაზაზე დავბრუნდეთ. ხო, და მარტო რო ვიყავი მეგობრებო, აი ეს მოვკალი ერთ-ერთი რა, აი ეს მოვკალი სტალკერი. სტალკერა. მოვკალი მეგობრებო და არაფერი არ დააგდო ისეთი საჭირო. მოკვდა და არაფერი დააგდო. წავიდა. პროსტა ამ მხრიდან წავიდა რა, საყვარელო. მეტი არაფერი უქნია. პროსტა მოკვდა და მორჩა რა, ჩავარდა. და მერე მგონი რეგენერაცია გააკეთა და ისე მომკვდა მერე. მერე მომკვდა და ხო, ბევრი რაღაცაა. ანუ ეს სამყარო უფრო გამავითარე რა. 30 seconds. ხო და ანუ იმას რომ მივეჩვენე მეგობრებო ეს რომ აქ. რო შემოვედე თავიდან ძალიან ისე იყო რა. ძნელად ვთამაშობდი, მაგრამ მერე ნუ გავაკეთე ის მოეჩვიე რა. ეს ჩემი ჩაგდება ჩემი არის. ნუ ხო, დიდი არაფერი გამივლია თვითონ გარეშე, შევეცდები რომ არაფერი გამეკეთებინა რა. რომ მერე თქვენთვის უსაინტერესო არ ყოფილიყო რა. ესე იგი, მოდი დავბრუნდეთ. რაღაც ფრაგმენტი ავიღეთ როგორც ჩანს. სად არის აბა? Fiber mesh, კაშა. Caution. Continued degradation of the Aurora's drive core Blueprints, may result in a quantum detonation. Continuing to monitor. Alien X. ნუ ეს რაღაც თეორიები უწერია ამ პლანეტაზე. ხო და მეგობრებო, წინაზე გახსოვთ, რომ აი ეს waterproof locker-იც გვქონდა ჩვენ გაკეთებული და ესეც გვქონდა გაკეთებული, მგონი ბეიქონი რაღაცა რო ვიპოვეთ. ეს სკანერებისგან ისე გაკეთებული რა. არა, არ ვიცი ეგ რა შებოდა, სიმართლე გითხრათ. და მაინც იმედია რამე საჭირო რაღაც არ შებოდა, რომ ეხლა თავიდან მოვიძებნო. მოდი შევიდეთ და ოუ, კომპასი დავგემატა მეგობრებო. Wiring kit, copper wire, აუ, wire. აუ, ბევრი ისეთი რაღაცაა, რაც არ ვიცი რა. წინაზე ერთმა ჩემმა მეგობრებმა და ოპა, სკანერი შეგვიძლია, სკანერი მნიშვნელოვანია. ესე იგი, ეხა ჩვენი რა გვინდა? Flashlight-ი, ბატარეა გვინდა და გლასი გვინდა რა. კაი, აქ ვნახოთ. მეგობრებო, აი ეს რა შეგვჭირდებოდა, აი ეს რო ავიღეთ ის რაღაც წეღან რა. სკანერი ეს მგონი განსხვავებული, იმიტომ რომ ის თეთრი იყო და ეს შავი არის. რამე არ იფიქროთ, რამე არ იფიქროთ. ხო, ესე იგი მეგობრებო, ჩვენ გვინდოდა Silver One. Silver One-ი ჯერ კიდევ ვერ ვიპოვე. ძალიან რთულია, რამდენი ხანია ვიღებ ვიდეოს, 7 წუთია. და წინაზე კი დამიწერა ერთმა ჩემმა გამომწერამ, მაგრამ ეხლა გათეთრდა. ოპ, ეს რაღაც განსხვავებულია. ნახეთ ქვევითა მარჯვენა კუთხეში ჩვენს რო დავასკანებ, აი ნახეთ. ხო, აუ ეხა ის წეღან სადაც ვიყავით იქ ვსვამ, მაგრამ მეზარები. და მოდი აღარ მიგვადი იქით. ჩვენ გვინდა ეხა კვარცი მეგობრებო. მოდი ისე დავასკანებოთ. ოხ, ბრატ. ბოდიში, ბრატ, აღარ მოვალ ბოდიში. ამის გადამკლაპა ძმა. დავასკანეროთ. კვარცია ყველაზე სასაკვანები და ეხა ვეღარ პოულობ. 30 seconds. არა, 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 შენი, აუ ესენი მისწრებენ რა, ვაფშე რატო არიან ამ თამაშში? და ამისთვის ძალიან საჭიროა. Cave shuffle თუ რა არის। ნუ რა გადავაგდოთ, მოდი, ბევრი მეტასავა ჯერ. მოდი ამას შევჭერ, ამასაც დავლე. უი, კაკ რა წყარო ჭირდებოდა. და კვდები მეგობრებო, კვდები, არა კვდები. მიდი! მიდი! ავასწრებთ! აბა რა! ოხ! უარა ვასწარი. მე მგონა რომ ყველაფერი დამთავრებული იყო, მაგრამ ავასწარით. ესე იგი, ჩვენ გვინდა ეხლა ტიტანიუმი, ბევრი გვაქვს ჩვენ. თან ზედმეტად ძალიან ბევრი გვაქვს. ვერ დავიჭირე ეს თავს. აი, ავედით, ესე იგი, ის ვინც ხომალდის ვიპოვეთ, ხომალდი რა, სიგლაიდერი რა, ანუ ესეთი პატარა ხომალდისავით რა, როგორიც ჩვენ გვაქვს. ჩვენი იყა 5 ნომერი, იმათ იყო 3, ხო? როგორც ნახე რა ეხა. იმათ იყო 3, კი. ზუსტად მახსოვს. 3 იყო იმათ, ჩვენ იყო 5, ანუ და რაღაც დაჯგუფებული ვიყავით ერთად წასულები. გადავადგილდებოდით კოსმოსში და უცებ ჩამოვარდით ესეთ როგორ ვთქვა, უთვალავ თუ ანუ ეხა ანუ. როგორ გითხრათ მეგობრებო, ანუ უთვალლაო პრეტარი ჩამოვარდითო, იმიტომ რომ ყველგან არის წყალი, კუნძული არც არაა მოკლედ რა და აი მაგაზე მინდოდა რა მეგულისხმა. ანუ დედამიწა თავდაპირველად დაიფარა მოკლედ. იმის რა ქვია წყლით და მერე უკვე რო ვულკანები ამოფრქვავდა და თუ რაღაცა რო წარმოიქმნა რა. ხო. ხო და ანუ ეხა ანუ თითქმის ეგ პერიოდია, მე ეგ რო ვფიქრობ, რომ ეს არის დედამიწა, იმიტომ რომ ნახეთ ამის იქი წინაზე, აი ეს ამ მგონი მთვარე. და ანუ ჯერჯერობით ისე იმაში ვართ კოსმოსში. და ანუ ეს ამოფრქვევების და იმის შედეგად წარმოიქმნა წყალდიდობა და არის ყველგან ეხა წყალი რა. Seek fluid intake. Seek fluid intake, ხო. ვერ მივხვდი ხარ ამას რა seek fluid intake. აუ მოკლედ. მოიმე წყალი გვინდა მეგობრებო, თუ არა მოგვდებით. ბევრი ტიტანიუმი გვაქვს, ტიტანიუმი. კაი. ესე იგი, ელემენტი როგორ უნდა დავკრაფტოთ ეხლა ჩვენ? ორი ელემენტი გვინდა, ფუ არა. ბატერია, კოპერი გვინდა და სოკო. სოკო კი აგერ არის და კოპერი სავნახოთ. აუ არა, რატო ვარტყავ, რატო დახოს? კაი. ნახვამდის. ძალიან ბევრი მაქვს. აგერ იყაროს თავისთვის, რა. კაი, ავიღოთ ისინი. ხო, კოპერი არა მაქვს, ხო? აი. მოდი ეს რო ეხლა დავიჭიროთ, იმიტომ რომ უკვე სჭიროება წყალი. სად წავიდა ეს? წეგან აქ არის, ხო? აგერ არის. ეს თევზი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამით საჭმელიც კეთდება და წყალისას დაყერა, გადი რა. აუ რა ხდა? ე, შენ გადამყლაპა, შემჭემა რა, ყველაფერი მინდა. აუ, ეხა ის თუ არ მოდი აქ. აი, სო ეხა აღარ მოვა ისე ყოფილი. მეთქი უკან მეთქა. აქ უნდა იყოს კოპერვანი. მოჭვერი. აუ, ლაიმსთოუნი არ გვინდა. Oxygen. აი, იმიტომ რომ გავაძლევთ მეგობრებო ოქსიჯენი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ხო ვედოთ მესამე ავდივარ ზევით. ჩავედით გვერდით. აუ, კოპერს ვერ ვიპოვე, ყველაზე ადვილი რაღაც ვერ ვიპოვე, როგორც წეღან კვარცი ვერ ვიპოვე. კოპერი რა, ხო, ლაიმსთოუნი არ იყოს. აუ, გადავყალავ, რამდენი რაღაცა გვაქვს ძმა. ეს რა აი რამდენი სისულელე რა, ბევრი ნაკლები რაღაც მიყრია და თან უნდა გავიდეთ რა საჭირო არის. ეს რა? კაი, არ ვიცი, მოდი. არ შევუშალოთ. აი მეგობრებო, ეს ვერ დავამუღამე რა არის? Creature egg. ნუ აქაც წეღან ვისროლი მე. რო ვთამაშობდი. ეს რა არის? კოპერი ვერ ვიპოვეთ მეგობრებო. კოპერი, აი ყველაზე დასაწყისში რაც ვიპოვე, პირველი მაგას ვიღარ პოულობ. ლაიმსთოუნი ყიდე ხო ეს? ლაიმსთოუნი, ლაიმსთოუნ. აუტკროპ, ანუ ყველას აუტკროპი ვწერი ხო? აუტკროპ. მე მეგონა კოპერი იყო, ოღონდ სხვანაირი. Oxygen. კოპერი ხო უნდა დაიკრაფტოს? არა, არა, კოპერი არ იქრაფტება. და წინა ეპიზოდში, პირველ ეპიზოდში რაც დავამზადე, პირველი ის იყო, რა ქვია. ელემენტი იყო და ეხლა ელემენტს ვეღარ ვამზადებთ. თან ღამე რო ღამდება ხოლმე, ხო ხედავთ ძლივს. ფანარი რო არ მქონდა მომიწოდა სანამ არ გათენდებოდა ყოფნა ბაზაზე რა. ის ამას რა წერია? Life pod. მგონი რაღაც დაჯგუფება იყო რა. ისტორია კარგად აღარ მახსოვს, იმიტომ რომ ანუ ადრე რო ვუყურე ნემსის, მაშინ კარგად ვიცოდი, მაგრამ ეხლა კიდე არ ვიცი რა, იმიტომ რომ დიდი ხანია არ მithამაში, არ მიყურები უბრალოდ რა. ესე იგი, ჩვენ ეს გვინდა. და გვინდა კოპერი, კოპერი ხო არ მუშაობდი იმას..